მოგესალმებით, ონლაინ რადიო ჩემი ხმა კვლავ ეთერშია, ჩვენ ტრადიციულად გადაცემით ჰორიზონტის მიღმა გიბრუნდებით, მე კი მისი წამყვანი ესმა გუმბერიძე ვარ. დღეს ვსაუბრობთ ახალგაზრდების ჩართულობაზე, ახალგაზრდებისთვის არსებულ შესაძლებლობებზე, რომლებიც ყველასთვის ღიაა, იმიტომ რომ ჩვენ კი ხშირად ვსაუბრობთ შიშმოპირთა უფლებებზე, თუმცა შიშმოპირთა უფლებები არ ნიშნავს მხოლოდ როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებებს, არამედ ეს ასევე გულისხმობს მათ ჩართულობას ზოგადად საზოგადოებრივ ცხოვრებაში და სხვა ისეთ მიმართულებებში, რომლებიც შეიძლება პირდაპირ შეზღუდულ შესაძლებლობებს არ უკავშირდებოდეს. და სწორედ ამიტომ ვსაუბრობთ დღეს ევროპის ახალგაზრდული ელჩის პოზიციაზე, რომელიც საქართველოში შესაძლებელია პოზიციის დაკარგვა ახალგაზრდებისთვის და ჩვენი სტუმარი არის ერთ-ერთი ელჩი გიორგი აგირბაია, რომელიც ასევე ტექნიკურ უნივერსიტეტშიც საქმიანობს და ასევე ახალგაზრდული ორგანიზაციის მმართველიც არის. გიორგი, მოგესალმები, მადლობა. გადაცემაში მოსვლისთვის, მონაწილეობისთვის. ჯერ ზოგადად დავიწყოთ ამ პოზიციის შესახებ ისტორიით, როდის შეიქმნა მიზნები და რას გულისხმობს იყო ახალგაზრდული ელჩი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და მსგავს თემების დაინტერესებისთვის. ეს უკვე მეორე ნაკადი არის ახალგაზრდა ევროპელი ელჩების ინიციატივის, რაც არის ინებარისტის პროგრამის ფარგლებში. ეს არის ევროკავშირის პროგრამა, რომელიც ძირითადი მმართველობა არის ახალგაზრდების გაძლიერება, როგორც აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებში, ასევე მათი დაკავშირება ევროკავშირის სახელმწიფოების ახალგაზრდებთან და წარმომადგენლებთან. ანუ ევროპის ახალგაზრდული აღმოსავლეთ სამეზობლოს პოლიტიკის ნაწილი არის ევროკავშირის. მან ახალგაზრდების გაძლიერების კუთხე, დიახ, სწორედ ძანებით, ასე ვთქვათ. რაც შეეხება თვითონ ინიციატივას, უკვე მეორე წელია, რაც ახალგაზრდა ევროპელი ელჩების ინიციატივა არსებობს. პირველი წელი ძირითადად იყო ონლაინ მიმართულებით და სოციალური მედიის გააქტიურების მიმართულებით. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაშიც იყო სხვადასხვა ვიზიტები, როგორც მეზობელ ქვეყნებში, ასე სხვადასხვა ქვეყნებში ახალგაზრდების მიერ. ახალგაზრდები რჩევიან სხვადასხვა თავიანთი აქტიური მოხალისეობრივი გამოცდილებით თუ სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით, რასაც მოგვიანებით ვისაუბრებთ. რა თქმა უნდა, კრიტერიუმები სხვადასხვაა, რაც შეეხება ახალგაზრდა ელჩებს, წელს დაახლოებით საქართველოში 20-30-მდე იყო ახალგაზრდა ელჩების კვოტა, რომელიც აარჩიეს, რომლებიც ვფიქრობთ, რომ ძალიან აქტიურად არიან ჩართულები ამ მიმართულებით, რათა ევროკავშირის ღირებულებები იქნებათ ის ახალგაზრდული შესაძლებლობები, რასაც ევროკავშირი უქმნის ხოლმე თავის პარტნიორ ქვეყნებს ამის შესახებ ინფორმაცია მივაწოდოთ, როგორც რეგიონის ახალგაზრდებს, ასე ძირითადად ქვეყნის მასშტაბით. ეს მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით ხო დგინდება კვოტების? კვოტები დაახლოებით მეტნაკლებად ასეთი არის, ძირითადად ევროპიდან ნაკლებად არის ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან, მაგრამ არის განსაკუთრებით საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი, ბელორუსია, მოლდოვა, უკრაინა ამ მიმართულებით ეს არის აღმოსავლეთ ევროპის პარტნიორობის 6 წევრი სახელმწიფო. კი ბატონო, ნამდვილად ამ მიმართულებით უფრო მეტი არის კვოტა. და ამ კუთხით რას საქმიანობთ? მაგალითად, რა შეიძლება იყოს რიგითი ევროპელი ელჩის საქმიანობა? მოკლედ, რაც ერთად ჩვენ რაც არის, ეს ნოემბრიდან, 2017 წლის ნოემბრიდან ვართ ახალგაზრდა ევროპელი ამის მანდატი, 1 წლის ფარგლებში მაქვს, რომელიც განმავლობაში ვატარებთ სხვადასხვა შეხვედრებს, როგორც მაღალმთიან რეგიონებში არის დაგეგმილი, რამდენიმე ფიქრობთ, ასევე იყო სხვადასხვა შეხვედრები წერონის დასახლებაში, როცა ყვარდენ ჩვენ უშუალოდ კოორდინატორები ბრიუსელიდან, სხვადასხვა ტრენინგები გავიარეთ ამ მიმართულებით ევროკავშირის თემატიკაზე და ახალგაზრდობის პოლიტიკაზე. მაგრამ ამისა სხვადასხვა უნივერსიტეტში ვატარებთ ხოლმე საინფორმაციო შეხვედრებს, რათა საზოგადოებაში გავზადოთ ცნობადობა იმ ღირებულებების შესახებ, რაც ევროკავშირი უზიარებს ხოლმე და ძირითადად იმ შესაძლებლობის შესახებ, რაც არის სხვადასხვა გაცვლილი პროგრამები, იქნება ეს ერასმუსის ფარგლებში თუ ნებისმიერი პროგრამა, რომელიც ახალგაზრდებს მოითხოვს როგორც პერსონალურ, ასევე სოციალურ და ინტერპერსონალურ უნარებს. და რა თქმა უნდა, ეს საუბრები ორმხრივია, ერთის მხრივ ახლა ინფორმაციის მიწოდებას ახდენთ თქვენ, თუმცა იმათი მხრიდან იქ მცხოვრები, მაგალითად მაღალმთიან რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდებიდან, უნივერსიტეტების სტუდენტებიდან, იძულებით გადაადგილებულ პირთა დასახლებებიდან, მათგან რა ინფორმაცია მიგაქვთ, რა გზავნილები, რა დამოკიდებულებები, რას ამბობენ ისინი, რა პრობლემების, რა გამოწვევების წინაშე დგანან? რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ნოვატორული გამოწვევა, რაც არის ხოლმე ამ სიტუაციაში, ეს არის ხოლმე ინფორმაციული ვაკუუმი და ინფორმაციის დეფიციტი, სხვადასხვა გაცვლილ პროექტებზე ახალგაზრდულ შესაძლებლობებზე, დასაქმების პრობლემები და ამ დასაქმების პრობლემებთან რომ მივდივართ, ყველაზე ძიმედ რაც აისახება ხოლმე ეს არის გამოცდილების ნაკლებობა.
სწორედ გასახარჯო პროექტების შესახებ იქნებათ ინფორმირებულები, მათ ექნება საშუალება, რომ დააგროვონ საერთაშორისო გამოცდილება სხვადასხვა პროექტების საშუალებით, რომელიც მათ ეხმარება შემდეგ წარუმატებელი დასაქმებაში, მაგალითად იყო ჭიათურაში განმოსდაცვის დღესთან დაკავშირებით ახალგაზრდაებში იყვნენ ჩასულები, ასე რომ ვთქვათ, რომლებიც სხვადასხვა აქციები განახორციელეს მათ შორის და იყო რა თქმა უნდა გაშუქებაც სამმართველობით. იყო მაგალითად ქალთა და საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით, ქალთა უფლებებზე სხვადასხვა კამპანიებში, რომელიც ნოვადობის ამაღლებას ემსახურება ასე. ქალთა უფლებებზეც რო გითხრათ, რა კონკრეტულად რა შემდგომარეობდა თქვენი კამპანია? ჩვენი კამპანია იყო მაგალითად ძლიერი ქალი, ძლიერი საქართველო, Stronger Women, Stronger Georgia, და რომლის ფარგლებშიც ჩვენ ახალგაზრდობელებში და ნებისმიერი დაინტერესებული ადამიანი ერთგვარი გამოწვევის ტიპი იყო, ჩვენ წერდის ვიდეოს ამ დღესთან დაკავშირებით. და როცა ჩვენ ვიწევდით ჩვენ მეგობრებს, რომ ჩართულიყვნენ და ასე ვთქვათ, ქალთა გაძლიერების მართულობით გაეჟღერებინათ ის მნიშვნელოვანი მესიჯები, რომელიც ყველა ადამიანისთვის ვფიქრობ, რომ ქალთა გაძლიერების მართულობით უნდა იცოდეს მეტნაკლებად. რამე ისეთი შემთხვევა წარმატების, მაგალითად, ძალიან საინტერესოა ხოლმე რა გავლენას ახდენს ესეთი შეხვედრები რეგიონებში იმ ახალგაზრდებზე, თუ რა იცვლება იმათ ცხოვრებაში. თუ გაქვთ რამე მაგალითი იმისა, რომ არ ვიცი, ვიღაცას თქვათ გაესაუბრეთ რეგიონებში, ან სადმე უნივერსიტეტში და შემდეგ ის ადამიანი ან დასაქმდა, ან რაღაც აქტივობებში ჩაერთო, გახდა უფრო აქტიური, აი ამაზეც რო გითხრათ. კი, ნამდვილად შემთხვევები ძალიან ბევრია და ერთ-ერთს რაც გამოვხდა ეს არის წეროვანი დასახლებაში, როცა ჩავატარეთ შეხვედრა დაახლოებით, რა ვიცი, 100-მდე ახალგაზრდა იყო, სკოლის ბავშვები ძირითადად და ასე დანებისმიერ დაინტერესებული ახალგაზრდები. ძალიან ინტერაქტიული შეხვედრა და პროდუქტიული შეხვედრა გამოგვივიდა, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ძირითადად მათ გაიგეს ძირითადად მმართველობები, რაც არის ევროკავშირის პროექტებზე, რომ თუნდაც სკოლის ასაკიდანვე შეიძლება მონაწილეობა, რომელიც მათ არ იცოდნენ ამ მმართველობით. გარდა იმისა, რომ სხვადასხვა პროექტებში, რაც ადგილობრივ დონეზე მოხალისეებრივი ორგანიზაციები, ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები ახორციელებენ, ასევე თვითონ არის იქ სხვადასხვა პროექტები, რომელსაც სამალოდ შემდეგ უკვე დავხატეთ თავიანთ პროექტების პრეზენტაციაზე სკოლის და ასე რომ ვთქვათ, მარტო ერთდღიანი ღონისძიებით არ შემოიფარგლა ჩვენი ურთიერთობა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს Facebook გვერდი, ასე ვთქვათ, ჯგუფი, სადაც არის Young European Ambassadors. ჯგუფია თუ ჩვენ გვერდიც გვაქვს და ჯგუფიც გვაქვს. დიახ, თუ შეიძლება გააჟღეროთ. ერთი არის რომ ახალგაზრდა ევროპელი ელჩების ნეტვორკი, რასაც გახსელი, რომელიც არის ამ მმართველობის ჯგუფი არის და მეორე არის You Neighbor List-ი. ეს არის საიტი, ვებგვერდი, სადაც ძირითადად ფასდება არა მხოლოდ ახალგაზრდა ევროპელი ელჩების ინიციატივებს, სხვადასხვა ჩატარებულ ღონისძიებებზე ინფორმაცია, არამედ სხვადასხვა დაფინანსებულ პროექტებზე, გაცვლილ პროექტებზე თუ დასაქმების ვაკანსიებზე თანადროულად. ასევე ღონისძიებებზე, რასაც ევროკავშირის პროგრამის ფარგლებში ახორციელებენ სხვადასხვა დონორი ორგანიზაციები საქართველოში და არა მარტო. იმისთვის რომ პროექტი განახორციელო, ცოტა დიდ მასშტაბებზე რომ გახვიდე, გარკვეული რესურსები თანხებია საჭირო. თქვენ ამ ყველაფერს თქვენი მოხალისეობრივად აკეთებთ, გასაგებია, მაგრამ რაღაც დამატებითი რესურსები როცა არის საჭირო შეხვედრის დასაორგანიზებლად, ამის მობილიზებას როგორ ხდება? რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ახალგაზრდა ევროპელი ელჩების ინიციატივა სრულად მოხალისეობრივ საწესებზეა, მაგრამ ეს ანიშნავს, რომ ეს რესურსები რა ჭირდება ხოლმე შეხვედრების ორგანიზებას არ გავაჩნია, იმიტომ რომ ჩვენ მეზობლივ დღეს, ასე რომ ვთქვათ, საქართველოში ევროკავშირის დელეგაციის წარმომადგენლობა, რომელთან გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია, ასე გვაქვს პირდაპირ კომუნიკაცია მუდმივი ბრიუსელთან, რომელიც საჭიროების შემთხვევაში ყველა რესურსის შეხვედრების ოთახი იქნება თუ სხვა ნებისმიერი საგანცელებიო მატერიალური რესურსები, რაც დაგჭირდება ამ მმართველობით უზრუნველყოს. ამ მმართველობით წინასწარში თანხმობის შედეგად, როცა იდეას გავაცნობთ მათ ჩვენი ღონისძიებების შესახებ, სპეციალური ფორმები, რომელსაც ვავსებთ უგზავნით და ისინი ამის შესაბამისად უგულკავშირ გვაძლევენ. შეგაქვთ პრაქტიკულად საგრანტო განაცხადი? დაახლოებით მცირე სახის საგრანტო განაცხადი შეიძლება იყოს წარმოდგენილი ამ მმართველობით, მაგრამ თანდათანობით სასიხარულოა ის, რომ ეს დაფინანსებები იზრდება. თუნდაც იმ მმართველობით, რომ ბათუმში იყოს კონფერენცია საქართველოს ევროპული გზა, სადაც მიიღო დაახლოებით 100-მდე ახალგაზრდა ევროპული მეცნიერის მონაწილეობა და ძალიან დიდი გამოცდილება იყო საერთაშორისო დონეზე, როგორც ელჩებისთვის, ასევე ახალ კონტაქტების დამყარებისთვის და საერთაშორისო დონეზე ჩვენი ამ ინიციატივისა და ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციისთვის.
Parlamentul გვაქვს სხვადასხვა შეხვედრები როგორც ევროკავშირის დელეგაციის წარმომადგენლებთან, ასევე ადგილობრივ დონეზე აქტიურ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, როგორც ლოკალურ, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ამ მმართველობით აღსანიშნავია, რომ ძალიან მალე აგვისტოში გამოცხადდება უკვე შემდეგი ნაკადის მიღება, მინდა რომ დავანონსო აქედან საგულო თქვენი ეთერით. აგვისტოს დასაწყისში გამოცხადდება ეს, სადაც დაახლოებით გრძელდება ეს განცხადების მიღება სექტემბრის შუა რიცხვებამდე. და რომელიც როგორც უნივერსიტეტის გვერდით გამოხდება, ასევე რა თქმა უნდა ჩვენი ევროპული ახალგაზრდობის წარმომადგენელი მე თვითონ ჩვენი ორგანიზაციის გვერდზეც აქტიურად გავაზიარებ ამ ინფორმაციას და მოგახსოვთ რა თქმა უნდა თქვენს. ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება, რომ ნებისმიერ ქართული ახალგაზრდა, რომელიც ამ მმართველობით დაინტერესებული არის, როგორც სოციალური უნარები განვითარებას, ასევე თავისი ლიდერული უნარები, ახალ კონტაქტები შეიძინოს საერთაშორისო გამოცდილება. გაიცნოს ახალგაზრდების სულ 200-მდე ახალგაზრდასთან ექნება ცდომა მთელი ევროპის მასშტაბით, როგორც ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან, ასევე არაწევრი ქვეყნებიდან. აღსანიშნავია, რომ ალბათ ითქვით, რომ ჩვენი მანდატის ამოწურვის ბოლოს არის ხოლმე შეხვედრები ბრიუსელში, ევროპარლამენტში, სადაც არის სასწავლო ვიზიტის ფორმატიც. და ამ დროს ამ შეხვედრებზე რა საკითხებზე ხდება ხოლმე მსჯელობა? პირველი და მნიშვნელოვანი ეს, რაც ძალიან კარგი არის, ამ მმართველობით არის ხდება ყველა ახალგაზრდა ევროპელების თავშეყრა და სატარებულ პროექტების განხორციელების შესახებ ინფორმაციის გაზიარება, საერთაშორისო პრაქტიკების გაზიარება, დაახლოება, ახალ კონტაქტების გაცნობა, გარდა ამისა ხვდებით უმაღლეს შესაძლებელია რომ წინა ნაკადის მონაწილეები უკვე შეხვდნენ უმაღლეს რანგის სტუმრად, როგორც ფრედერიკა მოგერინი, კომისარი ევროკომისიის და ასევე კი ნამდვილად ასევე აქ საქართველოში ჰქონდა რამდენიმე შეხვედრა სამეზობლო პოლიტიკის გაფართოებასთან საკითხებში სხვადასხვა ევროკომისართან, როგორც იყო მერიდით ლორენსი, კრისტიან დანიელსენი და სხვა აღოჩინოსნები. ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი იქნება მათი გამოცდილების გაზიარება და გაცნობა, თუ როგორ შეიძლება რა დღის წესრიგი არის აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრი ქვეყნებისთვის ევროკავშირში და რა მეტი წინგადადგმული გამოცდილება ერთობლივი ძალებით გაკეთდეს ახალგაზრდებთან ერთად. თქვენ ახსენეთ ეს შეხვედრები მაღალ დონეზე, ეს ძალიან საინტერესო არის და ამ დროს საინტერესოა რა საკითხებს უწევთ თქვენ ლობირებას, აი მაგალითად არ ვიცი, შესაძლოა რაღაც სტუდენტურ გაცვლებთან იყოს დაკავშირებული ან მოწყვლადი ჯგუფების მიმართ რაიმე დაფინანსების გაზრდის ან სხვა ნებისმიერი საკითხის, აი რა გაგიჟღერებიათ მაგალითად იგივე რეგიონული შეხვედრებიდან ინფორმაცია რაც წამოგიღიათ? ნამდვილად მნიშვნელოვანი კითხვა და ვფიქრობ, ძირითადად ჩვენი დანიშნულებაც ეს არის, რომ პრობლემატური საკითხები წამოვიდეს წინ. ერთ-ერთი ეს არის, რომ დასაქმების მწვავე პრობლემები ახალგაზრდებში და მმართველობით ახალგაზრდობის პოლიტიკის განვითარება, რაც ქვეყანაში მწვავე პრობლემაა და ვფიქრობთ, რომ მარტო ჩვენი სამინისტროების იმედად ამ მმართველობის პრობლემის გადაჭრა არ მოხდება, ვიყენებთ ნებისმიერ ტრიბუნალს, რომ ამ მმართველობით საერთაშორისო პრაქტიკა და გამოცდილება მივიღოთ. ამ მმართველობით წამოწევთ ძირითადად რაც არის რა მიდგომებს იყენებენ ისინი განათლების მმართველობით უცხოეთში, ევროკავშირის ძირითადად და ამ მიმართულებით თუ შეიძლება რამე საერთო ერთობლივი ღონისძიების დაგეგმვა და პროგრამების შემუშავება, თუნდაც უფრო მეტად გაძლიერება ამ ერასმუსის მიმართულებით ახალგაზრდების ჩართულობის კუთხით, ან უფრო მეტ რეგიონების, ანუ მაგალითად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ სამეზობლო ქვეყნებში უფრო მეტ აქტიური მხარდაჭერა აქვს თორემ ახალგაზრდა ევროპელი ერთობის ინიციატივა სახელმწიფო დამთავრების მხრიდან, მაგალითად როგორც სომხეთში, აზერბაიჯანში და შემდეგ ისინი აწყობენ მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა ტურებს, მაგალითად რეგიონებში და სხვადასხვა კუთხეებში, სადაც მათ აქვს შესაძლებლობა, რომ ახალგაზრდებს უფრო მეტი ინფორმაცია გააცნოთ ამ ევროკავშირის მიერ შექმნილ შესაძლებლობების შესახებ. საინტერესო არის კიდე მაგალითად ხო შესაძლოა თუნდაც იმაზე საუბარი, რომ Erasmus Plus-ის კურსდამთავრებულებისთვის არ არსებობს არავითარი ქსელი, არავითარი სამომავლო რაღაც ერთობლივი პროექტების გაკეთების შესაძლებლობა, ექსკლუზიური, რომელიც მათ შესაძლოა დაახუროს. და არსებობს, მე როგორც ვიცი, Erasmus Student Network-ი რაც არის ამ მიმართულებით, მაგრამ ყველანაირი Erasmus არ აერთიანებს ეგ რა თქმა უნდა. ის ქსელი ძალიან მხოლოდ ამ მოხალისეობრივია და რომ შევადაროთ მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების პროგრამების კურსდამთავრებულებთან დაკავშირებულ საკითხებს არ არის საკმარისი იგივე გრანტები არის სპეციალიზებული ამ კურსდამთავრებულებისთვის, არ არის რაღაც
ღონისძიებები, თქვათ კონტაქტების გაძლიერების მიზნით ერთობლივი კონფერენციები, რაღაცა ისეთი, რაც სამომავლოდ შესაძლოა სამომავლოდ ეს ადამიანები შეკრას და მაგალითად ერთმანეთს რომ რაღაც მენტორობა გაუწიონ უფროსმა კურსდამთავრებულებმა შედარებით უმცროსებს და ასე შემდეგ. აი ამ საკითხებთან დაკავშირებით ამის თქმას ვცდილობდი ამდენი ხანი. ძალიან საინტერესო იქნება ასევე ზუსტად ეს პროცესი უკვე შერჩევის რა მოთხოვნები და რა მოითხოვებას თქო კანდიდატს რომ გახდეს ევროპის ახალგაზრდული ელჩი და აი ეს უამრავი თემები და კიდე სხვა მრავალი რომ წამოწიოს. კი, რა მოეთხოვება მოკლედ და როგორ შეიძლება გავხდეთ ახალგაზრდა ევროპელი ელჩი. მე მოვუწევ ჩემი ისტორიას, ერთ-ერთ საერთაშორისო ღონისძიებაზე, რა თქმა უნდა წინა ელჩისგან, რომელიც იყო აქტიური ამ მიმართულებით, იმავე ინფორმაცია რომ იყო ყოველ ზაფხულს, ასე ვთქვათ, ამ შარშან ზაფხულს მიიღება ახალგაზრდა ევროპელი ელჩების შემოსა აპლიკაცია, ძირითადად რაც იყო მოთხოვნა, ძირითადად მონაცემების საფარი გვარდა მსგავსი ინფორმაცია, ძირითადად საკონტაქტო ინფორმაცია, გარდა ამისა წეს ამოტივაციას, რატომ გინდა გახდე და რატომ უნდა აგარჩუნო შენ რომ იყო ევროპელი ახალგაზრდა ელჩი საქართველოდან ამ შემთხვევაში. და ძირითადად ეს ინფორმაცია არის, რომ ანუ ამ განსაკუთრებულ სირთულეს არა, ძირითადად არის დაანახო შენ ძლიერი მოტივაცია მიმართულებით, როგორ შეიძლება გახდე მათთვის სასარგებლო და საქმიანი ქვეყნისთვის სასარგებლო ელჩი. და დაასაკუთო ეს ყველაფერი, კი ბატონო. და ასაკიც, 18-25. ასაკი რა თქმა უნდა, კი ბატონო, 18-დან 25 წლამდე და რა თქმა უნდა თუ ინგლისური ცოდნა სულ საშუალო დონეზე მაინც კარგი იქნება, ანუ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში უწევთ მუშაობა ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა ინგლისური ცოდნაც მნიშვნელოვანია. კი, თქვენთან სამომავლო კომუნიკაციის თვალსაზრისით. ეს მხოლოდ ერთი ეტაპისგან შედგება თუ გასაუბრებასაც გადის. გამომდინარე იქიდან რომ კონკურსი ძალიან დიდია და შარშან დაახლოებით 800 აპლიკაციიდან აგვარჩიეს ჩვენ. გამომდინარე იქიდან პირველადი ასე ვთქვათ შეფასების შედეგად არჩევენ და ეს არ არის რამდენიმე ეტაპიანი, მხოლოდ აპლიკაციის შედეგად არის შერჩევა ამ შემთხვევაში და გასაუბრებებს არ ატარებენ. ერთ და იგივე ადამიანი ერთხელ შეუძლია და იგივე და ასაკის პერიოდი, ანუ 18-დან 25 წლამდე თუ არის ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, ერთ ადამიანს თუ აქტიურად, რა თქმა უნდა, ისინი აფასებენ უკვე მის აქტიურობამ წინა წლის სამშობლოდან გამომდინარე, ერთწლიანი მანდატიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა, თუ აქვს მას სურვილი, ასევე შესაძლებლობა მიმართულებით, რა თქმა უნდა, მეორეჯერ შეიძლება გააკეთოს განაცხადი. არ ჩვენ თუ არის უკვე ამას ყველას ვირუსები. შენ ახსენე საერთაშორისო გამოცდილება და ურთიერთობა სხვა ევროპული ქვეყნების წარმომადგენლებთან, აქტიურ ახალგაზრდებთან. თუ გიცდიათ და თუ გქონიათ ერთობლივი პროექტები, მაგალითად განსაკუთრებით მეზობელი ქვეყნების ელჩებთან ერთად. ან თუ ფიქრობთ და თუ იგეგმება რამე მსგავსი მომავალში? ანუ გამომდინარე იქიდან რომ ინიციატივა არც დიდი ხნის ისტორია არ გასულ რაღაც 2 წლისაა, გამომდინარე იქიდან ვფიქრობ სამომავლოდ უფრო აქტიურად იქნება მიმართულებით მუშაობა, ჯერჯერობით რაც არის ხოლმე ერთობლივი ღონისძიებები და სოციალური კამპანიები, ეს არის სოციალური მედიის მიმართულებით. სადაც თვითონ ევრონეიბარისტის გვერდზეც იდება საერთო ღონისძიების შესახებ სოციალური კამპანია იქნება, ეს თუ მიმართულები იქნება მიმართულებით და ღონისძიებები, ამ შემთხვევაში მასშტაბური პროექტები ჯერ არ განხორციელებულა სამომავლოდ, გამომდინარე იქიდან რომ დაფინანსებები იზრდება, ვფიქრობ რომ მსგავს პროექტების განხორციელება შესაძლებელი იქნება. ამ პროგრამას და ამ ინიციატივას ნამდვილად დიდი მომავალი აქვს. ერთიც ვახსენოთ, რომ პრინციპში ამ პროგრამაში მომავალ უკვე აქტიური ადამიანები უნდა იყვნენ ჩართული, რომლებსაც ისედაც ბევრს აკეთებენ და ეს მათთვის ერთ-ერთი შესაძლებლობაა, რომ კიდევ უფრო გააქტიურდნენ. თქვენს საქმიანობაზეც რო გითხრათ ახალგაზრდულ ორგანიზაციებში? კი ბატონო, მოკლედ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ წინა გამოცდილება მიმართულებით თუნდაც მოხალისეობრივი, თუნდაც მე რო დავიწყო მიმართულებით პროექტი ჯორჯიეს თან გამომდინარე რომ ღონისძიებასაც ვახორციელებთ, რა თქმა უნდა ამას აქვს მნიშვნელობა, მაგრამ არ ვიტყოდი რომ ადამიანს რომელსაც არ აქვს მსგავსი გამოცდილება, როგორც მოხალისეური და სხვადასხვა მიმართულებით და აქვს დიდი ინტერესი უფრო კარგად გაიცნოს ეს სტრუქტურები, როგორც ევროკავშირის, ასევე ახალგაზრდა დიპლომატიის მიმართულებით, ახალგაზრდა ელჩის მიმართულებით. ვფიქრობ, რომ მაგათ უნდა მიიღწეთ შანსი და ვფიქრობ, რომ მაგათაც შეუძლიათ, რომ გააკეთონ განაცხადი და გააჩნია ეს ძირითადად არის პიროვნულ მოტივაციაზე დაფუძნებული და აქ არ არის აუცილებელი, რომ რომელიმე ორგანიზაციას წარმოადგენდა ნებისმიერ დაინტერესებულ ახალგაზრდას შეუძლია. შეიძლება შენ გამოცდილებას, რა თქმა უნდა, პროექტი ჯგუფი ჯორჯიადან გამომდინარე, სხვადასხვა ორგანიზაციებს ახორციელებს, როგორც სხვა ერასმუსის გასულ პროექტებს და როგორც აღნიშნე, ეს გვეხმარება, რომ
ეს მანდატი უფრო მეტ ახალგაზრდას გავაგებინოთ იმ კარგი შესაძლებლობების და იმ ძლიერი შესაძლებლობის შესახებ, რაც არის სხვადასხვა გაცილებით პროექტები, როგორც უცხოეთში, ისე საქართველოში, რასაც ვახორციელებთ თანამშრომლობთ სხვადასხვა უნივერსიტეტებთან, მათ შორის ტექნიკურ უნივერსიტეტთან და არა მარტო, და მიმართულებით ვფიქრობ, რომ უფრო და უფრო გავააქტიუროთ ჩვენი ქსელიც. ამის მიერ ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხით, რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო არის და იმედი სურვათ წარმატებები მომავალშიც ელჩობის მიღმაც და ელჩობის პროცესშიც, რათა ეს ყველაფერი შეძლოთ და მართლაც ბევრი შესაძლებლობა არსებობს, რომელთა შესახებაც მთავარია რომ ინფორმაცია მიიღოს ადამიანმა იმისთვის, რომ მართლაც შეძლოს და ისინი გამოიყენოს და თანაბარი შესაძლებლობის ნაწილიც სწორედ ის არის, რომ უფრო მეტმა ადამიანმა ინფორმაცია მიიღოს. დიდი მადლობა მინდა დღეს გიორგის გადავუხადო ამ ინფორმაციის გაზიარებისთვის. წარმატება მინდა უსურვო ყველა ახალგაზრდას, ვინც ამ პროექტით დაინტერესდება და არა მარტო ამ პროექტით, არამედ სამომავლოდაც გადაწყვეტს, რომ სხვადასხვა აქტივობებში ჩაერთოს. ჯერ მოხალისეობრივად, თუმცა შემდეგ ყოველივე ეს რაღაცა ფორმით აუცილებლად ყველა ჩვენგანს დაგვიბრუნდება ეს მოხალისეობა. მე კი 2 კვირით გემშვიდობებით, შემდეგ მომავალ ხუთშაბათამდე დროებით.